საერთაშორისო პრიზი და კრიტიკოსების მაღალი შეფასება. კონცერტები მსოფლიოს განთქმულ დარბაზებში და ქართველი პიანისტი ლუკა ოქროსი მომავლის ერთ-ერთ უდიდეს ვარსკვლავად სახელდება. 6 აპრილს მან კონცერტი თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში გამართა და მიუხედავად გუშინდელი კონცერტისა არ დაიზარა ის ჩვენთან არის დღეს სტუდიაში და შეგვიძლია რომ შემოვიპატიჟოთ ჩვენი სტუმარი დილამ შვიდობისა ლუკა ოქროსი და იგივე ლუკა ოქროსი. ლუკა ოქროსი ხარ ამოვლებული? ოქროსი. როგორც ხედავთ და როგორც ვისმენთ, ნამდვილად ოქროსი ხარ ამოვლებული და პირველ რიგში გვაინტერესებს როგორ ჩაიარა გუშინდელი გუშინდელი. ვიცი რომ ასვაგი იყო, ჩემი მეგობრები ესწრებოდნენ. დიახ, ნამდვილად ყველა ბილეთი გაიყიდა უკვე დილით უკვე გაყიდული იყო და სამწუხაროდ ყველა ვერ მოხდა კონცერტზე, მაგრამ ძალიან კარგად ჩაერა მე მგონი და პუბლიკა ყოფილი იყო და იმედი მაქვს კიდე ჩამოვალ და ყოველ წელიწადს ესეთი ტრადიცია მინდა გავაკეთო, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში დავდივარ და ეხლაც კიევში მიფრინავ. ხვალ უკვე იქ მაქვს კონცერტი, მანამდე გერმანიაში ვიყავი და ბუდაპეშტი იყო კიდე მანამდე და მინდა რომ თბილისიც იყოს ყოველთვის თავის ასე თქვა ჩემს გრაფიკში. აი ქართულ მსმენელთან შეხვედრა როგორია ხოლმე შენთვის? ყოველთვის რა თქმა უნდა უფრო ნერვიულობ, იმიტომ რომ სახლში ჩამოდივარ, ქართველი პუბლიკა საკმაოდ ესეთი განათლებული კლასიკურ მუსიკაში და კრიტიკულად. საკმაოდ კი, ნამდვილად თან მით უმეტეს როცა ქართველი ჩამოდის სახლში, მე მგონი კიდევ უფრო კრიტიკულად და შენც განსაკუთრებული ღელვა გაქვს ხოლმე? რა თქმა უნდა, კი და ამიტომაც ყოველთვის ვცდილობ რომ რაღაცა სიურპრიზები გავაკეთო ხოლმე და მაგალითად გუშინ ფალიაშვილის ტრანსკრიფცია გავაკეთე ასლის მეწვნილი ვთქვათ დემოკრატიული რესპუბლიკის ასლიდან სპეციალისტი გავაკეთე და შარშან წარვადგინეთ ბუდაპეშტში იქ იყო ასეთი ორგანიზება სპეციალურად მიძღვნილი. რა ვიცი. 4 წელს იყავი პირველი შეხება როცა იყო მუსიკასთან, ხო? ნამდვილად სახში საფორტეპიანო ქონდა და ნელა ესე თამაშით დავიწყე, მომწონდა დროს გატარება და ჩემმა მშობლებმა მიაქცეს ყურადღება და სწორი აღმოჩენა გააკეთა სამშობლოში, ხო? ჩემს პერიოდში აღარავინ, მაგრამ დედაჩემს და მამაჩემს ძალიან უყვარდათ ბავშვობაში მუსიკა და ანუ პროფესიონალურად არა, მაგრამ ესეთი საკმაოდ დიდი სიყვარული აქვთ მუსიკასთან და ალბათ გენეტიკურად ისიც გამომყვა. და აი მე მგონია რომ გზა რაღაც ასეთ წარმატებამდე არის ძალიან რთული, ხო, რაღაც ბევრი წინააღმდეგობით და დაბრკოლებით სავსე. რთულია აი ეს გზა და როგორ გაიარა? საშინელად რთულია და თუ აი არის პროფესიები, სადაც მუშაობ და რაღაცა პროგრესი ხო არის, ну ლოგიკურად უნდა იყოს და კლასიკურ მუსიკაში და საერთოდ ხელოვნებაში მე მგონი გამართლებაზე არის ძალიან დიდი რამე. ანუ შეგიძლია იმუშაო წლებით გავიდეს დრო, მაგრამ არ გამოვიდეს რაღაცა, მაგრამ არის ესეთი შეხვედრები, რომ კონცერტის მერე ყოფილა ესეთი შეხვედრები, რომელიც ცხოვრებას შეუძლია. აი შენთვის რომელია რაღაცა ეს გარდამტეხი ეტაპი ან გარდამტეხი შეხვედრა, რომელმაც ხო. კი, ну მაგალითად მოსკოვში ჩავედი 9 წელს ვიყავი, იქ ვლადიმერ სპივაკოვისთვის დაუყარე და ფაქტიურად აი ამ შეხვედრისგან მიმიწვიეს სასწავლებლად მოსკოვში, მე მოსკოვიდან ლონდონში აღმოჩნდი, ანუ ეს ესეთი რაღაცა კი, ნამდვილად. ლონდონში ჯობი. ეხლა ლონდონში ვარ უკვე 6 წელი, იქ არტისტის ვიზა მივიღე, იქ დავამთავრე მასტერის კურსი სამეფო კოლეჯში, მუსიკის სამეფო კოლეჯში და სამომავლო გეგმებზეც მოგვიყედა 2019 წელს ძალიან ბევრი კონცერტი გაქვს დაგეგმილი, უკვე ბევრი გამართე ახსენე კიევი, გერმანია, საქართველო, აზიის ქვეყნებშიც ვიცი რომ ვაპირებ, კიდევ არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი კონცერტი ამსტერდამში, კონცერტი გებაუში, ასევე ლონდონში დიდი კონცერტი იქნება საუთ ბანკში, რაც შეეხება ახლა ხანს ვიყავი ფრანკფურტში, იქ German Piano Award-ზე მოვიგე audience prize-ი და 2500 დარბაზში ალტე ოპერაში დაუკარი ორკესტრთან ერთად და ფანტასტიკური დარბაზი და რა ვიცი ესეთი ემოციები იყო. ლუკა არის ესეთი ნაწარმოები, რომლის დაკვრას ყველაზე მეტად გიყვარს? კი, ალბათ რახმანინოვის მუსიკა მიყვარს ძალიან და სანამ გთხოვთ რომ გადაინაცვლო ასე ვთქვათ უკვე მუსიკალურ მხარეზე, რა არის შენი წარმატების საიდუმლო თუ შეგიძლია გითხრა? შენი ახსენე. გამართლება კი, მაგრამ ალბათ ნიშნულად უდიდესი შრომა, მაგრამ მაინც რაღაცა იცით რა არის რეცეპტი გინდა? ხო. ხო არის მომენტები, როცა ცხოვრება გაძლევს რაღაცა შანსს. მაგრამ არ არის საკმარისი რომ იყო იმ ადგილზე და იმ დროს უნდა იყო მზად ამისთვის. ამიტომაც ალბათ აი ეს ყველაფერი ერთად შრომა და აქტიურობა, იმიტომ რომ თუ აქტიური არ ხარ ცხოვრებაში ალბათ ყველანაირ პროფესიაში იგივეა ალბათ, მაგრამ თავარია არ დანებდე. რაც არ უნდა იყოს რთული შენ საქმე უნდა გააკეთო. ცხოვრება გაძლევს შანსო და ახლა იმედის დილის მაყურებელს ვაძლევთ შანსს რომ მოусმინოთ და დატკბეს არაჩვეულებრივი მუსიკალური ჰანგებით. არაჩვეულებრივი მუსიკა. ხალხ გადაინაცვლოთ. რა შეგვისრულებ იცით თუ ჩემს პატარა ნაწარმოებს შეგისრულებ. ой, რა საინტერესო. სიამოვნებით. 2 მაგათა 10 მაგაც საინტერესოა.
ლუკა ოქროსი იგივე ოქროს ლუკა როგორც უკვე უღრმესი მადლობა წარმატება მინდა გისურვო წარმატებები ლუკა კარიერულ წინსვლაში ასე ვთქვათ